წავიდა. მე და ალექსანდრე თამაშობთ hardcore-ს, როგორც ყოველთვის, და ეს უკვე მეორეც და ჩვენთვის, ანუ ჩემთვის მესამე და ალექსანდრესთვის მეორე. იმიტომ რომ წინაზე როგორ მოკვდი ალექსანდრე? მეოთხე. წინაზე რომ გახსოვს, იმიტომ რომ ხმა არ იყო რეგიონში. ხო, hardcore იყო. ცოტა ხმა მაღლა ელაპარაკე. კარგი. შეგიძლია? დაგირანგო. კარგი. ჩემოვიდი. მე ვარ იუნო ზმა. მე ვარ მგარი Skeleton horse. და? არაფერი. ჯუნგლებში გავჩით. თუ უფრო მოყვარსო? Skeleton horse-ი რა, მე ეგეთო. მე შედეგო. შევედი. Invite-ს გაგიკეთებ. ჯუნგლებში ვართ. არც ის უცუდი ადგილია, წინაზე ძალიან ტყიან პანდა! ყავისფერი პანდა. არა, მომეჩვენა? არა, მომეჩვენა. ჯუნგლებში ხარ? ხო, ჯუნგლებში გავჩდი. მიდი, ჩიქარა შემოდი. რა ადგილია? შემოდი ხარ? კი. სად ხარ? მოგესალმები ალექსანდრე. კარგად. როგორ, აი საერთოდ, აი ხო იცი რა? მე მგონი ხო დიდი მასური ერთ გოლზე და ჩემოვარდები და პუმ. შეხედე წითელი ძროხები. რა? ხეები მოჭერი რა? ილარავს. არც ისე კარგად გავჩნდი სიმართლე მოგითხრა. არა, კარგი ადგილია, წინა ადგილი ტყიანი იყო და გასაგებია. ნახე. თუ გავრაზებულ პანდას დაარწმო. ეს ბუჩქი იყო თუ არა? არ დაარტყა საწყარ პანდას. ბიჭო, რა შვები, ალექსანდრე? მე hardcore არ დამარტყა. ხო, ნუ არტყამ პანდას, ნუ არტყამ. კაი. აღარ დაგარტყում პანდას. პანდას არ ღირსი ხარ. ყაჩა. ღირსი ხარ, აღარ მეხვიდე მაგასთან. ბიჭო! ვაიმე. და ერთ ეს დათუ რომელიც მომბოხსჭა. ვაიმე, რამდენი ის არის, რა ქვია, მაგას ის საზამთრო. დედა არ მინდოდა საწყალი პაპუგაი. რატო დაარტყი? წამოდი ახლა, ხეები მოჩიხე, რას დამსდევ? ჯუნგლებში არ გვინდა წასვლა, ჯუნგლებში არაფერი არ არის სულ. როგორ არა, მაგალითად საზამთრო. ხო, აი საზამთრო, ძალიან კაია. წადი და ხეები მოჭრი, რატო ხარ უსაქმური? ინა უსაქმური შეგახდა. ორი ის არის, რა ქვია მაგას, თუთი ყუში. და მაგა მიჭირავს. საჭმელი გვაქვს თუ რამეა. დაჩა? მე კარგად აქვს. მეც მომერა. ა? მომერა. რატო? აბა რა სჭამ? და რანაირად არ გაქვს თუ ჭამ? მერე მომეცი ჯიბიდან რა იქნება? ერთი მომეცი. მადლობა. გაიხარე. სად გამიქეცი? შენ სად გამიქეცი? ერთი სტეკი ის მაქვს საზამთრო, წამა. ოპა. საზამთრო მოგელე. ნახევარი. კიდე, შეხედა. ნახევარი მომე. მოგცემ. ნიჩაბს მოგცემ, გაჩერდი. ნიჩაბი არის კიდე. ნიჩაბს მოგცემ. კიდე ერთი კრეკერი გაქვს? რა? კრეკერი. ნინო. რა? გარშ რა. იცი უნდა ქნა. ნიჩაბი. ეს ნიჩაბი რანაირადაა, ეს ის არის ნაჯახია, ბიჭო, ნიჩაბი. უსინდის. კაკაო ისინი აიღე რა, ხეზეა. არ ჭირდება. ჭირდება, საჭმელი არ გინდა თუ რა? საჭმელი არა. შეხედე, ერთი სტაკი საზამთრო შენ? დასათელია. ოპა. ოპა. თუთი ყუში მინდა მოვეშინავრო. საჭმელი ხო, სადაა თუთი ყუში მინდა მოვეშინავრო? თუთი ყუში. პი, მოდი ჩემთან, მოდი ჩემთან. გაჩი, რას უშვება? შეხედე თუთი ყუში იმას დასდევს კატას. ცუდად. თუ ტყუში გაჩერდი რა ერთად. რა გითხარი ბიჭო? რას აპირებს, რა შვება? მე ლეოპარდი. ლეოპარდი არა ის კი. ლეოპარდია ნახე. ლეოპარდი არ არის, აცელოტია. არა, რას ვქვი, ერთი შემიჭამე და წახვედი, მოდი აქ ჩქარა. ახალი ის არის, ეცოდი? რატო დაძდებს ამ საწყალ კატას? всё, მოვიშინაურე, თუ ტყუში მყავს. всё, ჩემი ხარ, ჩემი. კეშას დაგარქმე. ლეოპარდს ჩავართხე. წამოკეშა. წამო. წვანე თუ ტყუში არ გინდა? არა. რამდენი თუ ტყუში არ გინდა, იმიტომ რომ მოხდებოდა მერე ერთი. რამდენი ხე გაქვს? 0. ხომ მოგეცი ნიჩაბი, მიდი. ნიჩაბი არა, ნაჯახია. ნაჯახი, წამოიქით რა, ჯუნგლებში აღარ გვინდა. ჯუნგლების ხეები მოვჩეხოთ და всё. ჯუნგლების ხეები დიდი ხანი ჩეხება. აა, სხვა როგორ გეკადრება ეგრევე ორ წამში? ჯუნგლების ხეები ძალიან დიდი ხანი. არა მგონია. ცოტა არ ვიყოთ და წავედით. ხო რა, აბა საჭმელი ის გვინდა, არ გვინდა, ხე არ გვჭირდება? ანუ 20 მაინც აიღე რა. 21 სტაკია. ხო და გვეყოფა. 10 მაქვს უკვე, შენ რამდენი გაქვს? კაი, კიდე ერთ ცოტა. ახლა ჩვენი მიზანია ვიპოვოთ სოფელი. რატო? რავი, პროსტა. მოდი ჩვენ დღევანდელი საქმეა ვიპოვოთ ამაზე, იმიტომ რომ ვერ ვიპოვით, მაგრამ კაი. რა გონია დრაგონს გყავთ? დრაკონის მოკლას არ ვაპირებ ალექსანდრე, მაგრამ აი ცხოვრებაში არ მომიკლია დრაკონი, რომ იცოდე, ანუ ეგრე კრეატივში რო არა. კრეატივში. კრეატივი. მთელი ჩემი ბავშვობა კრეატივში ვთამაშობ. ოხ, რა ბავშვობა, ახლა შენ ბავშვი არ ხარ? ალექსანდრე. იცი რა ვიპოვე? რკინა. რკინა ვიპოვე. გამოქვაბულში წავიდეთ. გამოქვაბულში ვარ ისედაც. არა, გამოქვაბულში ახლა არ ვაპირებ. ცოტა ქვა გვჭირდება რკინა. ავღე ხე. ოპა, კარჩე. გამარჯობა. კაროჩი არ თქვა რა. მოკლედ თქვი. მოკლედ ახლა. ირკას. უკვე მაქვს. ვის გავაკეთებ? უკვე მაქვს. კიდევ რად გინდა შენ? აი გაიღე, რატო დატოვე? ინო ორ წამს მიჭედავს რა. რას გიჭედავს აქ ხო ხარ? ფრთხილად. ჭირდება. უკვე გატევ ხელი ქონდა. რა ხდება? რა ხმებია? აა, ჩემთვის უხშია. კაი. რა დავდო? შენი იყოს. თუ ტიხ მოკეტაო, არ მოკეტაო. რა? თუ ტიყოს ვეუბნები. პირი მოკეტო? თუ ტიყოს ვეუბნები მეთქი. შენ იცოდი რა თუ ტიყოს შეუძლია ხმების იმიტაცია. არა, ძალიან დებილი ვარ. ახლა რა ვიფიქრო? არა, მაინკრაფტში შეუძლია. ალექსანდრე, ეგეთ სიტყვებს კიდე თუ იტყვი, აი ამით ჩაგარტყම් თავში. ახ შენ. კაი, არ ვაპირებ შენ ჩარტყმას, წამოდი. ხარზე გაიკეთე. გავიკეთე, მაგრამ რა იქნება? კეშა, შეხა და გრიშა ვიპოვე. კეშა, გრიშა, მაშა, მაშა. შურიკი, საშა, მაშა, მაშა. კაშა. კაი, მიატოვე. რა მხელა ისაა? წამოდი იქით რა. წამოდი. თუ ტიყოში დედოფალი ვარ. არა, გეუბნები, ბამბუკი უნდა ვიპოვოთ. კი. კი. აუ, ცოტა ხანიდან გამოვალთ მერე. აი, ბამბუკისგან შეიძლება გავაკეთოთ იმდენი რაღაც, არ წარმოგიდგენია. აჰა, პირველი ბამბუკი. ბამბუკი? არ გაბედო. ხო და ეგრე. არ გაბედო. რა ვიპოვე, ალექსანდრე, მოდი. ბიჭო. დავისიანი მოკალი. გაიქეცი, გაიქეცი. ალექსანდრე, ჩქარა ჩემთან მოდი. საჭმელი შეჭამე და ჩემთან მოდი. ძალიან ნელები არიან, ნუ გეშინიათ. ჩქარა ჩემთან მოდი. პანდა, აი, როგორ გეკადრება ალექსანდრის მოკვლა? ჩქარა ჩემთან მოდი, ჩქარა. ჩქარა, წამოდი ჩემთან, საჭმელი შეჭამე. შეხედე რა ვიპოვე. Oh my god. არა, საშიში. ეს არის განახლებული ის. მოუშკები სადაც არის. არა, განახლებული კი არ არის, ძველი რაღაცაა. წამოდი, ჩქარა, ამოდი, ჩქარა. ჩქარა, ამოდი, აქ ვიქ. ბიჭო, აქ შესასვლელი, სად წახვედი? ჩქარა, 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 ჩქარა. სადაა საშიში? აქ ვიცხოვრებ. ლავუშკები არა, პავუშკები, მაგრამ აი, საერთოდ რა საშიში, აქ შეგვიძლია ვიცხოვროთ. ვიცხოვროთ. არა, ისე არა. გავანათოთ, გავანათოთ. ვიცი, ალექსანდრე, დებილი კი არ ვარ. დისკოტეკა. დისკოტეკა. პანდა მოაზრე. ქუია. ვაიმე. ხო, აი ძალიან შტერი ხარ, ხო გეუბნები, პანდები უვნებლები არიან და რატო? ნახე, აი აქ ლესკას რომ გასულიყავი ეს გესვოდა და მოხდა. ვიცი. რა იპოვე? ორი ის. ე თუ თქო შენ ჩვენმა გასულ? ორი ოხრო, აი. ფრთხილად. ლესკა, ნუ ლესკები გატეხე. შეგა, მაინც აღარაა შემიძლია. აქ არის კიდევ ერთი. რა ადგინა უკვე ამოვიღე ისრები? მენახე მაგ. სამი ჟილეზა და ორი ზოლა. ჟილეზა არა ჯერ და. ცოტა არა, არ შეიძლება. აი ესენი გატეხე, იქ შიგნით კიდე არის სკივრი. აჰა. კიდე ხუთი რკინა. არ იცოდი? აუ მაგა. შო მაკინა, მაკინა. აი მე რა თუ წუყუშვები მაგ ხმებს? ამის უკანაც არის. თუ წუყუში მოკეტე რა. კიდევ ამის უკან არის? არა. ეგენი გატეხე და გვჭირდება. რაში? მე რა ვიცი პროსტ. არა დაგვჭირდება. დაგვჭირდება. ლამაზია. ნინო. ლამაზია. დღეს აქ გავათენოთ. ხო, მომშა გუთხოვ. აუ არა. ჯობია რა. გვაშენებული სახლია. კიდე ვიმოგზაუროთ. ო კომენდანტები დამახსოვრე. კაი. 4 -400 რაღაცა. -400 რაღაცა 62 200 რაღაცა. ჯერ კიდე ღამეა. პირველია ყველაზე მთავარი. და ვინ შემოვა ვერ რა. თუ წაყვაში შვება ამ ხმებს, უკვე წინ წაიღო რისთვის მოვიშინაურე. კი, მაგრამ უფრო უკეთეს რამეს რო ვიპოვეთ, აქედან წავალთ რა. კაი. ფაქტიურად. ოკეი. აუ შეიძლება მომკლა. თვინი წაიღო. თუყუში მომშორ. აუ მოკლედ დავტოვებ, დავაჯერ და სახლში დავტოვებ, არ მომკლავ, რატო უნდა მომკლავ? მე რას გავაკეთებ? შო. მოგერიდებ. თუყუში იჯექი და ხმე. გაიწე. არ მოკლა, არ გაბედო. ალექსანდრე. არ გაბედო. არ გაბედო. არ გინდა. დავაჯენ და იჯდება უბრალოდ. არ გინდა, გესმის? არა, არა, არა. იჯექი თუ წუყუშ? შო, ჩუმად იჯექი ხო? კაი. აჰა, შენ თოკი ჭამე? თუ ტიყუში ჟის, აი ამ კუთხეში და ეს კუთხე არ გამოთხარო, გესმის? და ოდესმე თუ დაუბრუნდებით ამ სახლში, მოგვესალმება ხოლმე. გონი თენდება. რადილა თენდება, რა? არ არის ხირაბრინი. არ არსებობს ხირობრინი. გაიტეხება. თვითონ. ბიჭო, ხირობრინი არ არსებობს. არ არსებობს. ეგეთივე მოგონება, როგორც უაი, კიდე რაღაც ყოფილა აქ. როგორი მოგონება? ანუ არ არსებობს. რატომ არ არსებობს? იმიტომ რომ არ არსებობს. ყველა ჯერ რო არსებობს. შემოსას ეს ჩემი ოთახი იქნება. ჰე. რა შვებიელე? აუ თუ ტიყუში მაგრად ვინტერე. რაღა ვისი მოტყუება? აა ბიჭო მომკლავ ახლა. ვისი მოტყუება გინდოდა ალექსანდრე? იყავი. ნინო. და. მე გეტყვი. რას მეტყვი? ყურებში. მაყურებლებმა არ უნდა გიგონ. მაყურებლებმა რა მაყურებელი შეგყავს თორე? შენი აზრით ვერ დაინახევენ შენს ნიკს? ნინო. ავი. მოდი და გთხოვ. ჩხავ, კაი, რას გთხოვ? ამის შემდეგ. კაი, როგორც გინდა. ოღონდ ამას არსად არ დავდებ. ნინო, ეს არის ჩემი ოთახი. ჩემი საკუთრება, ამიტომ გადი აქედან. შენი საკუთრება. კაი, ამას ცელი ახლა. ბოდიში. გადი. ეს არის ჩემი ოთახი, ჩემი საკუთრება. ტყავის შემთხვევით ხო არ გაქვს? არა. რატო? 16 მაქვს მარტო. 16 ტყავი გაქვს ხო? რკინის გაშემილი ჩაფხუტი გავიკეთო. გავაკეთებ. ჩექმები გაიკეთე. ჩექმებს და ჩაფხუტიც ერთი გაკლია. ერთი გაკლია მე მაქვს. აა. უნდა რაფერს აგიცანო, მაგრამ კაი. ვაფშე კარგად გაკეთებას ვაპირებდი, მაგრამ კაი. ნუ ხა ამის კაი შეიძლება. მოკლედ უსაქმური ნივთები დავტოვოთ ჩვენ სახლში. მე დავჩები მაშინ. არ დარჩები, ჩემთან წამოხვალ. ჩემო კარგო. ხო საკმაოდ ნივთი ვარ. აა. ხო, მართალი ხარ. ე. ბ. ქვა. ალექსანდრე. პიტი. ჟელეზნი კირკა გავაკეთე. ერთი და ჟელეზნი არ არის რკინის. მეორე და ბ ახლა მოყრები. აა, ნუ მარტო. კავსდები. დედა გული გავიშტა. გათენდა? ვერ ვხედავ გათენდა. კი, თენდება. ჯერ დაელოდე რა გათენდეს კარგად. რადილა თენდება. ალექსანდრე. ვაი, ისვრიანი. მოგხდა რა. აი აი ანუ მიხვალ მაგა. ეჰეჰე, კნები. ვაი. ვერ მოვალ. სამ არ შეჭამ. დაშვები. რას აპირებ? ალექსანდრე ჯერ დაშვები. გაიწე ბიჭო არ მოკვდე. აი! რა აი? აი! გაიწიე არ? გაიწიე. ბიჭო, კაი და ჩაგკეტავ. სწრაფად. გაიწიე. всё, ჩაგკეტე. რა ხდება? ერთ გულნახევარი. შენს უკან. წამოდი გგართ. წამა. ახლა სმერდი მოვიდა პახ. უკანა ტელეპორტებს იმენა. ირა, ანუ ტეხავ და არ თხდება, უყურე? ვხედავ. წამოდი სადაც ინტერნეტი კარგად იჭერს. აქეთ იგი დავბივართ, გიჟებივათ. წამა ჩემს ოთახში. რა ჭირს აქაურობას, ალექსანდრე? რანაირად იწექი ეგრე? უბრალოდ. უსინდისო, მე ვაღაგებ ამ ყველაფერს. აი, მოდი ისე ვქნათ. კეშა მოყვათ. რა ვქნათ? კეშა მოყვათ. არ გაბედო, კეშიკო. всё, გამოდი კეში. კეშა იყოს აქ. იყოს აქ, აქ ვტოვებ. მე ბაგი ხელა მიცავდა გელდება. და ვაიმე, ენდერმენი. წავედით. არ ვუყურებ. ე, ყველა კიდევ დავს. არა, სკელეტი. ნუ გაშინია, მოვკლავ. რამდენი ზომბი აქ? გაიქეცე ალექსანდრე, არ და ვაი. სიგმა ბოისავით გავარ. სიგმა ბოისავით. ხეზე აუდრები. ჩემი კირკა აიღო ერთმა ზომბიმ. გაჩე მოვკლავ ყველას. 6 დემეიჯი აქვს მაგ კირკას. იმე მოკვდები ახლა. არ მოკვდები, სადა. მეორე შანსი ქონდა და მაინც მოკვდი. ამჯერ? გამარჯობა. გამარჯობა. მე ნუ მიდიხარ, არაფერი ეგეთი არ მოკვდი. მარტო კირკა მაქვს იმის, ჟელეზნის. და რას ამბობ? რატო დამსდევს? ჭამე. აუ შენს გარეშე მოსაწყენია. მიყურე. კაი მაშინ. კეშა სახლში დავტოვე. კაი იყოს იქ. გამარჯობა. რა? ყველა მე დამსდევს. ეს კი არა, ჰერობრინი დავანახე. იტყუები ბიჭო. გეუბნები. არა. გეუბნები. არ არსებობს. სტივი გამოჩნდა თვალები. ვის ატყუებ ალექსანდრე? გეუბნები. რას მეუბნები? ნუ რატო იფურთხები? მე მართლა. აი ხო. ვიცოდი. ვა, საზიმთრო. საზიმთრო. ნუ შვები აგერ დავიღალე. კარგი. რას გინდა ეგ საზიმთრო? საზიმთრო. საზიმთრო მაქვს. ანუ რატომ არის ზამთრო? ზამთრი, ანუ საზამთრო რატომ არის? საზაფხულო რატომ არ არის? საგაზაფხულო რატომ არ არის? იმიტომ რომ ზამთარში თესავდნენ და ზაფხულზე ამოდიოდა. ხო და ამოდიოდა ზაფხულს და. ხო, რას ამბობ? მერე გიყო ახლა ჩქარა გამეფერთხა ეგ თქვენი. ალექსანდრე მართლა ტვინზე აღარ შეიძლება ეგრე. ვაი ძროხა. გაგიმარჯვე ძრუხუ. რა ლამაზი ადგილია. მართლა. სად წავიდეთ ახლა? სად წავიდეთ ალე? არ ვიცი. მიყურებ სპირიტიდან? არა. რატო? აი გიყურებ, უნდა სპამზე ვარ მოვდივარ. ვერ მიპოვე მაინც. კიდევ ერთი! მართლა? რა? აა! იგივე არ არის. ყველაფერს გაფიცები ახალია. მეგონი ხირო. მე მეგონა ჰირობრინი. რა პეშერებში სწავლობდა ნახევრები აქ. კარგი, აუ, რად გინდა პეშერებში? აქედან მიყურე რა ჩემიდან. გიყურე. აქედან იქიდან ვერ. აი, ყველაფერს ვერ გაკეთე. დადევი ტელეფონი რა გემოდარები რა. ხო. ნუ ალე რა. მაინტერესებს პეშერებში რა. ალე რა. ოპა! დაიპოვე. რა მეგონა ზომბი რაღაცა. ბიჭო, დადევი ტელეფონი ახლა რა გთხოვ. შედი, რას შეღვა მაგ რაღაცაში მაშინ. ჯერ დადევი. ისე არ ვაპირებ. ჯერ შედი. აუ, იმდენი საზამთროა, სანამ მამას დაღამდება და მე. რად გინდა? არა, საჭმელი ამჭირდება? რა ვჭამო? აქ. რა დამემთავრდეს? და გინდა. ოპა, ნახე. ვა. მოკლედ, მეორე შანსი ძალიან ცოტა დამთავრდა. აა, კიდევ ერთი ნახე. მაგრამ ოდესმე გავიწაფებით, ხო? იმედია. ხო. თუ გინდა მოხვდა. ყველაზე პირველი შენ რატო კვდები სულ? მე რა ვქნა, შენ მალები სულ. არ ვიმალები. მიდიხარ და მე რა ვქნა ვინ მოგკლავს და ვკვდები. ოპა, всё, შევიდე? დადევი ახლა ტელეფონი. აა, ჯერ საზამთრო მაცალე. არა, სერიოზულად, ძალიან ბევრი საზამთროა, არ გვჭირდება? არა. ჭირდება უფრო. იო, შედი მაგ რაღაცაში და მაშინ. არა, პირის კლაცუნი. всё, შევდივარ. დადევი ხო ტელეფონი. მიდი. გადიში. всё. ნახოთ, აბა, რა გვაქვს აქ? ზევით, არაფერი. ნინო, ოძამ. რა შვები? ჩართული იყოს, პერა ხო გჭირდება? რაში დაგჭირდება? ნახავ. სპირიდან მაინც ვერ ვნახავ. კაი ხო. აჰა, გამოხვედი. ბრა რა რა რა. ამაზე თუ იპოვე მაგარი ხარ. უფ, უფ. მოდი, ამაზე თუ იპოვე დამთავრდა მოიგე. გეყოვე მსხვირის ისა დავიღალე ალექსანდრე ტვინი წაიღო. მე რა ვქნა? რა ქენი და გამოიფერთხე. მე რამდენჯერ გამოვიფერხო? მაშინ მიატოვე პირითის უთქე. ეჰეჰე, ვერ მოხვდა. მე შევტეთ რომ დავიხარ მაინც რა? შევტეთ რომ დავიხარ რა აზრი აქვს? აქ არის მე. ოქრო. არა უშავს. მოკლედ ხისგან გავაკეთებ ახლა. ამ დროს კეშა. ამ დროს კეშა, მიაუ, მიაუ, მიაუ. ახალი სახლი იპოვა. ხო. უფ, როგორი მდიდარი ვარ. ძალიან. სხვა რაღაცში გამოყენებენ რა. ძალიან ძლიერია, მაგრამ სწრაფად ყდება. ხო. სად წავიდეთ? იქ წავდი. კეშასთან. კიდე ერთი კეშა. არა კეშა. მეტი აღარ ითამაშებ ჩემთან, გესმის? კიდე საზამთრო. გარზე დავხარჯავ ახლა ჩემ ხმას. ქვის კირკა. ქვის ხველი. ოქროს ხველი. მე არ მიყენებენ. სად წავიდეთ? სად წავიდეთ? აქ ჩაფრინდი და აა ღორი გამარჯობა რა ხდება ღორების ის არის რა ხდება წაწე მიდიოდი გიგონით წაწე ცალ-მალები მთელი ოჯახია ბავშვი შეზგიდა ლუდი ლუდი არის წაწე როგორ მიდიან ღორები არიან თვითონ არიან წვადი კანიბალები არიან ნახე რა ფერის არიან. კანიბალი ნეგრია. არა, ჯერთი და ეგეთები ნუ გიგეთებ ნუ ამბობში, ჯერთი და შავკანიანი მეორე და ცუდად ვარ. არსებული არაფერს თქვა. თეს უმწვავზე მიდიან თუ რამე, ამიტომ არ ავშვებ. აუ. თქვენ არა მგონია საზამთროს ჭამენ. ხო. გამარჯობა. ლუკა მე და შენ მე მაგას ჭამ. ლეოპარდი. ლეოპარდი არა, მაგრამ პანტერა. აბა რა. აცელოტი ქვია. აქსელოტი. აქსალოტი არა ის კიდე აცელოტი. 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 აღარ მჭირდება. წამლის ხო, წამლის დასახელება აცელოთ. გამარჯობა. მიღრულები გასახეა, ნახე. აი ეს თვალი, ეს აი რაღაცის გაჩვენება. ალექსანდრე, რა გითხარი მე? რა გითხარი? რა გითხარი? უსკებია. კიდე ერთხელ თუ საერთოდ დაითავშოთ. გესმის? გესმის? ხო და გაჩვენები. და საწავიდე ახლა. თუ კიდე მოკვდე. არ მოკვდები, არ მინდა. ეს არის რა შვებიან ტრიალებენ რა. რა ქნა ახლა ამ სიმლელეში? მაშინია. ამას კეშა. კეშა არა ეს კიდე. ღოჭუკელა მოდი აქ. ნეგრი. თეთრების გაჩუმდი. თეთრების დაბრუნება. რა თეთრების დაბრუნება ახლა მოკვდები? თქვენ ჭამდის, ჩვენც შეგჭამთ. ой, შენ თეთრო, შენ ალექსანდრე. რასისტი. რა ამბავი ზომბია, რანაირად ჩდებიან? მოკვდებით რა გაიქნება? არა. კიდე ერთი კეშა. ვინაიდან და რადგანაც დღეს.